ყველას მშვიდობა, მეგობრებო. Როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ? Მე ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, გამოცდილებთან. Ეს იგი ახალი გამოწვევა დაემატა ამ Facebook-ზე ხა ჩემთან. Და არ ვიცი რა მოხდა, სად მოხდი, როგორ მოხდი, რა გაიხსნა, ვინ გამიხსნა თუ რა მოხდა. Ალბათ გეცნობათ თქვენს. Ესე იგი, უცნობი ადამიანების შემოსევა არის და მეგობრობა მეგობრობაზე მომდის და მესიჯი მესიჯზე მომდის, მაგრამ მე ვხდები რა გავაკეთე ესეთი უცხო და უცნაური, იმიტომ რომ ჩვეულების ამებ. ჩვეულ დაკეთე კარგად, იოანე. იოანე. მაგით არა ხელით დედიკო. ჩვეულებრის ამ მებ ჩვეულების მებ ჩვეულებრივად ლაიკებს წერ და უბრალოდ ვერ მივხვდი რა გავაკეთე ესეთი. გასაგებია რომ საჯაროდ ლაიკებს წერ და ყველას შეუძლია ნახოს ჩემი ლაიკები, მაგრამ მე ვერ მივხვდი ეს ერთი კვირა რა არის სხვანაირი, რომ ამდენი ადამიანი დაინტერესდა და ამდენმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ ჩემი მეგობარი იყოს და ამდენმა ადამიანმა მომწეროს. გასაგებია, რომ თქვენ მამაკაცებო გაკლიათ ქალების ყურადღება, გასაგებია. და უამრავი მამაკაცი არის მარტოდ, რომელსაც სურს ან ურთიერთობა, ან კონტაქტი, ან სხვა რამე. უბრალოდ ხომ არ შეგიძლიათ რამე მირჩიოთ, რამე არის ესეთი Facebook-ში, ესეთი თული, ან სად გადავარდო? დაუბლოკო ეს ხალხი, რომ დაუბლოკო, მე ვერ ნახავ. იოანე, ეხლა მიშლი ხელს. სად გადავარდო? სადაც იცი, უნდა დადო იქ. იქა. ხოდა ყველას მინდა მოგმართოთ რა აქედან, რა ახალო მეგობრებო, მამაკაცებო ძირითადად. გასაგებია მესმის, რომ მოგწონვართ და ძალიან ლამაზი ქალბატონი რო ვარ და მიმზიდველი რო ვარ, გასაგებია, მაგრამ აი მე გული მტკივა რაზე იცით მეგობრებო? ესე იგი, ასობით მამაკაცი არის დღეს დაუსაქმებელი. დაუსაქმებელი მარტო იმ ხრივ კი არა, რომ არ მუშაობს. სიყვარულის დეფიციტს განიცდიან. ხვდებით რა შეასაქმე? ეხლა როგორ გითხრათ, მე ერთი ვარ და ყველას ვერ მოგწერთ უცბად და ყველას ვერ გაგცემთ პასუხს, მაგრამ აშკარაა, რომ ძალიან დიდი სიყვარულის დეფიციტი გვაქვს ქვეყანაში რა. არ ვიცი რამ გამო, რისგან გამომდინარე, საიდან გამომდინარე, მაგრამ მამაკაცები და ქალები თითქოს დაყოფილი არიან, გაყოფილი არიან და მარტო სოციალურ ქსელში აქვთ ურთიერთობები. თუ როგორ ხდება ეს თქვენთან, ვერ ხდები რა. გული მტკივა რატო იცით? ამდენი პოტენციური მამაკაცი დასდევს სოციალურ ქსელში ვიღაცა გაიცნოს და პრივეტ გამიცანი რაღაცა ესეთები. რატო კი, მაგრამ ხალხო, გარეთ არ არსებობს სივრცე? აღარ გვთავაზობენ ჩვენ გარეთ სივრცეში ერთმანეთის გაცნობის საშუალებებს? გამოვრიცხოთ ის, რომ ახლა მე გათხოვილი ვარ, სამი შვილის დედა ვარ და ოჯახი მყავს. გამოვრიცხოთ, მაგრამ ეს ადამიანები ხო არიან ადამიანები არა? სადღაცა ხო გაიზარდნენ და ყველას ხო ყავს მშობელი? ხო ყავს მშობელი? მაგრამ რა ხდება ამ ქვეყანაში? ანუ ეს არის მორიგი გამოწვევა მართლა ჩემთვის ახლა, რომ დავაფიქსირე, რომ ქვეყანას ამდენი პოტენციური მამაკაცი ყავს დაჩლუნგებული, დაყვანილი იმ დონეზე, რომ პრივეტ გამეცანი, ვიმეგობროთ. მეგობრობას კითხვა უნდა? და მეორე ის, რომ როცა შენ სოციალურ ქსელში
Vigața cer privet, vime gobrot, ho? Ai es done, am doneze macme sau barie, claro, zalian gulis mtkeneli done, done dauina hero, uam rau imam acasiaris, am doneze dasul, privet, vime gobrot. Privet, rogor har, sats horob, ramde inzles har. Хода мера გითხრათე ხოლმე ვისთვის წერ ვიდეოებს თქვენ რა რაგონიათ ვისთვის წერ ვიდეოებს მარტო განათლებული ხალხისთვის ალო იოანე ერთი წუთით დედიკო ბავშვებთან წადი ახლა ითამაში და მოვალ მერე და გეთამაშები ხო მე მქონდა აქამდე საკითხი იმაზე რომ მე თქვი განათლებული ხალხისთვის რამე გამეგებინებინა მაგრამ მე ფაქტი სახეზე დამიდგა რომ ამ ქვეყანაში განათლებული ადამიანები 0.01% არის ალბათ და ამ ადამიანებისთვის მე არ ვლაპარაკობ მეგობრებო მხოლოდ მე ყველასთვის ვლაპარაკობ ყველა ქართველისთვის ვლაპარაკობ ყველა როგორ დაგბლოკოთ ყველას ხო ვერ დაგბლოკავთ არა მამაკაცებო თქვენ გესაუბრეთ რა დღევანდელობისა ნონა Anu, ეხლა razem konda, იცი ნონა საუბარი, ეს ერთი კვირა არის, ესე იგი, რაღაც დაახლოებით 500-მდე მოწვევა მივიღე მეგობრობის დამატებაზე და აქედან არის 80% მამაკაცების, რომელიც იწერებიან. ხო, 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 ვარსკვლავ ცენა. Privet, როგორ ხარ, რა ქვია? Არა, რა ქვია, არა, იცი რა ქვია. Რამდენი წლის ხარ, ვიმეგობროთ. Და ეხლა წარმოიდგინე 500 ადამიანისგან 80% რო ამ დონის არის. Მე ეჭვშემეპარა იმაში, რომ მე ჩემს საუბარს, ანუ ჩემს ლაიფებს, რომელსაც ვერც იგებენ ადამიანები, რაიმე აზრი თუ აქვს. Იმიტომ რომ აქ სულ სხვა რაღაცაზე უნდა ვიმუშაოთ მეგობრებო ეხლა იმაზე კი არა რომ ჩვენ გავიცნოთ და დუალურ სულებზე და ტკუპ სულებზე ჩვენ უნდა დავიწყოთ ფაფიდან დედის ძუძუდან საუბარი რა დედის ძუძუთი რო იწყებენ ადამიანები კვებას აი იქიდან უნდა დავიწყოთ და არა ფაფა ფაფა ის არის რა ქვია ფორტგეშრიდენ უკვე წა განვითარებული დონე არის. ხდებით რა ზია? Ანუ ეხლა მე რაზე მაქვს საუბარი, იცით? Მე რო ეხლა დუალურ სულებზე და ტკუპ სულებზე საუბრობ. Მე ძალიან მოვინდომე თურმე თქვენგან, იმიტომ რომ თქვენ ჯერ ხართ აღუდონეზე. აღუდონეზე ხართ ჯერ თურმე. ჩვენ უნდა დავიწყოთ, იცი საიდან მეგობრებო? შემოგევლე. საყვარელო. რა ტკბილი ხარ? Შენ შემოგევლე. Რა თქმა უნდა, და ესეთი ლაპარაკი უნდა გჭირდებოდეს. Არა, მე არ ხუმრობ მეგობრებო. Რა თქმა უნდა, ეს სერიოზული საკითხია. ჩვენ თუ ერთმანეთს ესე არ ველაპარაკეთ, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი საქართველოს მოსახლეობის მამაკაცები არიან ძალიან დაზიანებული იმით, რომ აკლიათ ყურადღება. Ყურადღება რითი აკლიათ, იცით მეგობრებო? Არიან მხოლოდ გადასული ერთ რამეზე. Პრივეთ გამეცანი მეგობრე და ვიმეგობროთ. Მეგობრობის დეფიციტი აქვს, ხდებით? Არა, მე ახლა განა დებილი ვარ და ვერ ხვდები რომ იმათ კიდე სხვა ინტერესები აქვთ მერე ვიმეგობროთ და მერე იმ მეგობრობას მოყვება ლოგინი, ხო? მაგრამ მაგაზი არ არის მეგობრებო, რა თქმა უნდა, ყველა მამაკაცი იმ ერთი სასქესო ორგანოთი იმართება აგუდონეზე, მაგრამ ჩვენ აქ რაში გვაქვს, იცი? ყურადღება მისაქცევი ადამიანებო, ანუ სახელმწიფო რა დაგემართა? სახელმწიფომ დაგვიჩლუნა ადამიანები, ხალხო, განათლებული ადამიანები, ქალებო, თქვენთან ვლაპარაკობ ახლა მე რა. Со დაივიწყეთ მამაკაცები აქ ვერაფერს ვერ შეცვლიან ისინი არიან აგუდონეზე ფალოსის დონეზე არიან ისინი მხოლოდ იმას ვერ გაცდებიან თუმცა ტკბილი სიტყვით არ მოვეკესით და არ მიუმართეთ შემოგევლეთ არ არის მარტო ლოგინში ჩაწოლა ქალების მიზნის მიღწევა
ან მიზანი არ უნდა იყოს ის, რომ შენ ქალი ლოგინში ჩაიწვინო. Ეს არ არის წარმატება, მეგობრებო. Შოკში ვარ. Იცით რატო, მეგობრებო? Ეხლა როგორ გითხრათ, ეს ყველა ადამიანი, ეს 300 კაცი, 500-დან 80% თუ რაც არის, გავლანძღო მე? Მე ხო უნდა მივხვდე რაშია საქმე, ხო? Ანუ მე მავალია, როგორც მოაზროვნე ადამიანს, გავიგო რა ხდება. Რა ხდება ამდენ ადამიანს? Დეფიციტი აქვს ქალის? Ეგ არა ატყუპისული და დუალური სამბავი. Ეს არის შემოსევა მოგზავნილები. Მოგზავნილები, თუნდაც მოგზავნილები, ამდენი ადამიანი რომ დაქირავებული აგენტია და მხოლოდ იმით რომ დრო დაგაკარგვინონ იმაში, რომ რა ქვია და გამეცანი და ვიმეგობროთ ამაში. Მარტო ამაში რომ დრო დაგაკარგვინონ, ესე იგი ჩვენი საქმე წასული კი არა, ჩაჯმული კი არა, ვაფშე განადგურებულები ვართ ადამიანები. თუ მამაკაცები იყიდებიან აი ამ სამსახურისთვის, ხალხო, სიგნალებია ჩასართავი. Sirenebi, tu რას ქვია მაგას? Ეს არ არის სახუმარო საქმე, მეგობრებო. Ეს არის კატასტროფა არის, ეხლა რასაც უყურებ მე. Რა პატრიარქი, რის პატრიარქი? Вообще მაგათ ვინ აინტერესებთ, ხალხო, რა ხდება სოციალურ ქსელებში? Არ ვიცი რატო ჩაირთო ეხლა ეს ერთი კვირა არის რაღაცა. Რა მოხდა, რა ალგორითმზე დავჯექი, არ ვიცი, მაგრამ აშკარად ისეთ ალგორითმზე დავჯექი, რომ პირდაპირ თვალნათლივ დავინახე ამ ქვეყნის მამაკაცები რითი არიან დაკავებული. გული მტკივა, ხალხო, გული მტკივა, იცი თქვენ რას ნიშნავს? განა იმიტომ მტკივა გული, რომ მე ვარ ამ მდგომარეობაში. იმიტომ მტკივა, რომ ქვეყანაში კარგი დედამიწა ჭირსაც წაუღია, თუ უნდა ეშმაკსაც წაუღია, საქართველოში ვართ, ხალხო, საქართველოში ხდება ეგ. Და საქართველოში რომ ესეთი სიტუაცია არის, ამაზე მე კი არ უნდა მტკიოდეს გული, ამაზე სრულიად საქართველოს უნდა შესტკიოდეს გული. ვის ველაპარაკოთ, ქალებო? ამ ერთადერთ გზას ხედავ მხოლოდ რა. Დედები და ქალები გადაარჩენენ ამ ქვეყანას. დანარჩენები არიან დასული იმ დონეზე, რომ იმუშაონ მეძავებად, მამაკაც მეძავებად. მამაკაც მეძავებად გადაქცეულია ეს ქვეყანა. Და მე ყველასთვის ვისურვებ იმას, რომ ყველა გამოსულიყო ამ მდგომარეობიდან. ესენი ძალიან დიდი მასა არის, ხალხო, დიდი მასა. Რომელსაც ანი ბანი არ ესმის. Რომელმაც არ იცის როგორ ნახოს ვიდეო, როგორ გადავიდეს ლინკზე. არ იცის, მეგობრებო, უბრალოდ არის მასა. Რობოტიც უფრო მოაზროვნეა ამ მასაზე. Და ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ ამას, ხო? ეს არ არის ვიღაცა რუსეთის ან უკრაინის პრობლემა, ეს საქართველოს პრობლემაა, ხალხო. ამად რომელი ფსიქოლოგები აუვლენ აი ამ სიტუაციას, მითხარით? რომელი ფსიქოლოგები? ეს მამაკაცები საგრძნობლად დაზიანებულები არიან ფსიქოლოგიურ ფიზიოლოგიურად. ამათ როგორ ოი რა გაგიკეთებია ეს დედიკო? არა, მამიკო გაგიკეთებია. მამიკო, რა მაგარი. არ ვიცი ხალხო, აი დაშოკილი ვარ, მართლა დაშოკილი ვარ. ერთი კვირა არის, ამ ხალხს უყურებ რა ხდება თურმე რა. თურმე საქართველოში რა ხდება? ეს ფოლოვერები მყავსო ვიღაცა რო იძახის. რა ფოლოვერები ხალხო? ფოლოვერები კი არა. საზოგადოება ავსებულია ნაგვის ფენომენით. იცით ეს რა არის?
აქ ჩვენ დავივიწყოთ ზო საზოგადოება, მოაზროვნე საზოგადოება, სად არის, ვინ არის? ტელევიზიები ვინც პატიჟებენ იმათ? ისინი არიან მოაზრო. ის ვინ არის, ხალხო? ერთი ოროლა თითო ოროლა ადამიანი? თლიანად მასა ვინ არის ჩვენი? საქართველოს მასას ვინ წარმოადგენს? თქვენ წარმოადგენ საქართველოს მასას? მე წარმოვადგენ საქართველოს მასას? არა, არა, ხალხო, ჩვენ კი არა. აი ეს მთლიანად ეს ხალხი ვინც გაყიდულია იმისთვის, რომ ან სექსი მოძებნოს ამ სოციალურ სფეროში, ან სექსის გამო იმუშაოს, ან იმისთვის, რომ არ ვიცი. ნუნა, მე შენ დღეში ვარ, ცუდად ვარ, შემყურე ასე რა მოწამლა ასია. ბიჭო, მე კიდე უფრო მეტად დავინახე, რომ საქართველო უკვე მკვდარია რა. მამაკაცები დავიდნენ იმ დონეზე, რომ ისექსაონ და ვიღაცის ცოლები იხმარონ და ვიღაცის ცოლები შეაბარ. და ქალებს კიდე ხმისამოღების უფლება არ აქვთ. ან კლავენ და ან კიდე რა ვიცი რა საკეთები. ჩვენ რა გვეშველება აზი არა ვარ ხალხო რა. ჩვენ მაგარი დარხეული ქონია. ანუ იმაზე უფრო მეტად, ვიდრე მე წარმომედგინა რა. მე მეგონა, რომ მარტო აზროვნებაში უჭირდა ხალხს და თურმე აზროვნებაში კი არა. მენტალობაში და ყველანაირ ფიზიოლოგიურად უჭირს ხალხს. ფიზიოლოგიურად. მოთხოვნილება აქვს. მოთხოვნილების ამაღლება კიდე აგრესიის უმაღლესი დონეა. ესე იგი აგრესია, აგრესივ. ჩვენ ვართ ისეთ საზოგადოებაში ხალხო, რომ აგრესიის უზენაესი დონე. და ვიღაცა იტყვის, რომ საქართველო გააბრწყინა პატრიარქმა. მაგას რატომ ამბობ, შენს გინდა და მაგიტო. მე თუ მინდა აგერთ ქვარი მყავს და მივალ და იმასთან მექნება სექსი გიო. ხვდები? და შენ რო გინდა და ქალი არ ყავს გვერდზე, აგრესიის უმაღლესი დონეზე გიმაღლდება ეგ შენი პოტენცია. ხვდები? იმიტომ რომ არავინ არ დაგასაქმა. ხვდები? არავინ არ დაგასაქმა ამ ქვეყანაში. ისე ნორმალურად როგორც საჭიროა, როგორც კაცს შეეფერება, ისე არავინ არ დაგასაქმა. შენი ბრალი არ არის კიდე გეუბნები რა. მოდი ჩვენთან დედიკო, რა მოგივიდა? პირი და არტყი? აუ, რას არტყი დედიკო? სად და არტყი დედიკო? ეხლა უნდა დაწვი აქ, აი აქ დაწექი, მოდი. აი ხო რა. სად დავარდა ზუსტად? Ja, siehst du, deswegen soll man die Hände nicht in die Hose reintun. Lass das jetzt kurz, ja? Gott, ich schenke zu Soliani, ich habe Maschi Raga gehen, der Chemgan, oder Kaui gehen. Ara ist Kommentar damit sehr lang. Magas, hat du am Abschenskine, da mag ich doch. ვის არ უნდა, ბიჭო, სექსი ვის არ უნდა, როცა ნორმალურად მოაზროვნე და ნორმალურ ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში არის. ახლა მაგითი ნუ დაიწყებთ რაღაცეების იმას რა. შენც გინდა? არა, არ მინდა, მე არ მინდა. ხალხო, აზრზე ხართ თქვენ რა ხდება საქართველოში? აზრზე ხართ თქვენ რა ხდება საქართველოში? ესე იგი, ეკლესიამ ხალხი გამოგვიჭდერა და აზომბირა. იმიტომ რომ აზროვნების უნარი წაართვა, არა აქვს თავისი აზროვნების უნარი. ერთადერთი ისიცია, რომ უნდა მივიდნენ ეზიარონ და ის გადაარჩენთ მარტო. სახელმწიფომ ეს მამაკაცები, ეს პოტენციური მამაკაცები აბსოლუტურად მარტო ფალოსზე დაიყვანა. თქვენ არ გაყენებთ მამაკაცებო შეურაცხყოფას, ნამდვილად არ გაყენებთ. უბრალოდ იმას გეუბნებით, რაც სახელმწიფომ თქვენ გაგიკეთათ.
თქვენ აბსოლუტურად არანაირი შანსი არ მოგცათ, რომ სრული საღი აზროვნებით დაკავდეთ ამ სახელმწიფოში რაიმე სახით, ისე რომ მარტო ფალოსზე არ იფიქროთ. Aram aset, moicede, horog, aram aset, ara, arian, vaškacebi, colas, ert, kvapši, nuna, bimak, sustat, imasa za saubari. Colas, ert, kvapši, vermo, harshaut, beuri, kalebis, bralica, magati, bralica, colasem, sad kaikca, colasem, arvam, pomagram, gathovili, tu gauthovari, kalebis, sutreši, arian, urimim, hares. Გამოხუცება მართებს. Რა თქმა უნდა ორივე მხარეს. Მარტო მამაკაცების ბრალი არ არის ეს და მე არ ვამბობ რომ ადამიანების ბრალი ეს არ არის მეგობრებო. Ეს არის სახელმწიფოს ბრალი. Ჩვენ ხედავთ რას უშვება სახელმწიფო ამ საზოგადოებას. Ამ დონემდე რო მასა დავა საქართველოზე მაქვს რამე საუბარი. Მე გერმანიაში არ მაქვს საუბარი მეგობრებო. გერმანიაში ამაზე უფრო დიდი მასა არის გამოყლებული. Იცოდეთ რა. Მაგრამ მე საქართველოზე მაქვს საუბარი, საქართველოში ვცხოვრობთ ჩვენ და საქართველოს ესეთი რამე არასდროს არ ქონია მე მგონი რა. Ესეთი დონე ახლა დღესაც რაც გვაქვს ისტორიაში არ ქონია მე მგონი რა. Შეიძლება ცოტანი ვიყავით, მაგრამ ესეთი გამოშტერებულები არ ვიყავით რა. Და მე რა გითხრათ, აი როგორ უშველო ამ ხალხს არ ვიცი, აი არ ვიცი ნამდვილად. Მე არ ვიცი როგორ უშველო, არ და მოთხოვნილება მაქვს რომ უშველო, განა იმიტომ რომ მაგარი ვიყო. Არა, ხედავ აშკარად პრობლემაა ქვეყანაში რა. Da, ეხლა უყურე ნახეთ როგორ რაღაცა ახალგაზრდა ახალბედა ქალები თუ გოგოები აი ამ პრივეტ როგორ ხარზე ხო ებმებიან და გონიათ რომ იმათ ვიღაცა დაინტერესდა მისით ხვდები და მე ამას მოყვება მთელი უბედურება რომ ისინი რჩებიან მოტყუებული და ეს მამაკაცებს ფეხზე კიდიათ ეს ქალები და ეს ქალები არიან მე დეპრესიაში ზოგი ორსულად რჩება, ზოგი ის და ერთმანეს გავუფრთხილდეთ რა. Აი ყველა მამაკაც გეუბნებით, ახლა ვინც ყველას გამოგიგზავნით ამ ვიდეოს, ვინც ახლა დამამატეთ, მე ვინც დაგამატეთ. Და ყველას ვამატებ, ვინც არ შემაწუხებს, არ ვბლოკავ და ვინც მაწუხებს, ბლოკავ, მაგრამ მე რა მინდა გხოვოთ რა, ჩვენ თუ ერთმანეთს არ გავუფრთხილდით, სისტემამ ისე კარგად დაგვიგეგმა ჩვენ, რომ ერთმანეთი გავანადგუროთ, რომ ჩვენ შანსი არ აგვაქვს მეგობრებო, რომ გადავრჩეთ. Და ჩვენ თუ არ გადავრჩით, ხო, რა თქმა უნდა, თქვენთვის შეიძლება სულ ერთია ეს უკვე გადარჩენის საკითხი, თქვენთვის სულ ერთია, მაგრამ მე მინდა ერთი რამე გითხრათ რა. თქვენი წვლილი ამ ქვეყანაში ცხოვრების არის ის, რომ მოყვას დაეხმაროს და გააკეთე ეს მოყვასისთვის. Ნუ მოატყუებ მოყვას, სულ ერთია ის სუსტი სქესის წარმომადგენელი იქნება, თუ ძლიერი სქესის წარმომადგენელი. Თქვენ გასაგებია, რომ ამ დღეში ჩაგაგდოთ სახელმწიფომ, რომ სხვა რაღაცა გასართობი აღარ დაგჭათ. Მედია არის. Ნაგავს გიყრით ტვინში და უკვე მოგვეს და ამოგივიდათ ყელში და აღარც გინდათ მისი მოსმენა. Გარეთ გახვალდა, ყველაფერი დაბლოკილია და მხოლოდ ბიზნესმენების არის და ქურდი კაცების და ეკლესიის იმშავების. ხელოვნება აღარ დაგვიტოვეს. გამოგვიტვინეს თავი ინდური ფილმებით და თურქული ფილმებით, თურქეთში კიდევ კულტურულად ექცევიან ქალებს ვიდრე საქართველოში როგორც ჩანს. Არა, მე ვერ გეტყვით რომ შეურაცხყოფა მოუყენებია ჩემთვის ვინმეს. Არავის არ მოუყენებია შეურაცხყოფა აი ამ ახალებიდან. Ყველა უბრალოდ ერთი 200-ჯერ 200-ი შეკითხვა მივიღე პრივეტ ვიმეგობროთ. Აი ეს არის რაღაც პრივეტ ვიმეგობროთ არის როგორ ხარ? Რაღაცა ტრენდი ალბათ ხო? ტრენდი თქვენ შორის.
Ana Maria, Anastasia, მეკითხება რა მიზეზი. Მიზეზი ის არის, რომ მიზანს სრაფულად საქართველოს მთავრობა ანადგურებს საქართველოს მოსახლეობას აზროვნებაში. Აზროვნების უნარს უკარგავს. Da, ფაქტის სახეზია, ახლა გავიგე, რომ პიზამ ჩაატარა გამოკლება და 15-17 წლის ბავშვებიდან სკოლის მოსწავლები ყველაზე უკანასკნელ ადგილებში აღმოჩნდით, ყველაზე ბოლო ადგილებში აღმოჩნდით. ჩვენი საზოგადოება ვეღარ აზროვნებს, მეგობრებო. Ვეღარ აზროვნებს. Აზროვნების უნარს უკარგავენ. Ცხოველურ დონეზე დაყავთ. Ცხოველურ დონეზე რო დაყავს, მე არ მიკვირს, რომ ეს მამაკაცები მხოლოდ ერთ რამეზე ზრუნავენ, აი იქ რო არის. Მე არ მიკვირს, ეგ რანაირად გამიკვირდება, ვიცი ფსიქოლოგიას ვიცნობ ადამიანისას. Ამიტომ მეგობრებო, როდესაც აქ თავში ხარ, იქ ნაკლებად ხარ და თუ აქ არ ხარ, აქ გიჭირს, მაშინ იქ ხარ. Ხდებით? Ვიღადარჩა საქართველოში ყველა ემიგრაციაში. Ეს იმ წასული დედების ბრალია, ვინც წავიდა და დატოვა თავისი შვილები. Ვერ მიაქცია ყურადღება. Და ეს მამაკაცებიც კიდე დედა წასული დედიკოს ეძებენ აგერ სოციალურ ქსელებში. Იცით რა არის მეგობრებო? ვიმეგობროთ, როცა ადამიანს ეკითხები, აქ უკვე ყველაფერი ითქმება სოციალური საზოგადოების დონე როგორია. Შენ როცა ვიღაცას ვიმეგობროთ, ხო, ანუ ემათხოვრები, ხო, ვიმეგობროთ. Ის კი არა იმას, რომ ვისაუბროთ, ვიმეგობროთ, ეს არის დეფიციტი თურმე საქართველოში. Მეგობარი. Ერთ გოპში არავინ არ არის, ყველა დაქსაქსულია, ყველა დაცაკევებულია. Ანუ სერიოზული სამუშაოა, ფსიქოლოგებო, აბა თქვენიცით, ბედნიერ წარმატებებს გისურვებთ ასეთ ადამიანებთან. Მე ვფიქრობ, ჩვენ, ანუ საზოგადოება სჭირდება სოციალურად, როგორ გითხრათ, უსასყიდლოდ რო გასცემენ თავის დახმარებას ფსიქოლოგების მიერ. ფსიქოლოგების მიერ უნდა შეიქმნას ესეთი რამე. Tu gândești că საქართველო გადარჩეთ, ახლა ფსიქოლოგები ხომ მოაზროვნეები ხართ, კაცო, მაგას ვერ ვიფიქრებ, რომ არ ხართ მოაზროვნეები, ზოგიერთი არ არის. Არ არის პროფესიონალი, მაგრამ აზროვნება ხო შეუძლია. Და უნდა შეიქმნას სასწრაფოს სახით, უნდა შეიქმნას საზოგადოებრივი ფსიქოლოგების შეკრება, რომელიც აი ესეთ ადამიანებს უფასოდ რაღაცა საათით მაინც დაარიგებენ, გამოსაუბრებიან. Საუბარი რამხელას ნიშნავს, იცით მეგობრებო? Ჩვენს ქვეყანაში არის მოსმენის დეფიციტი. Მოსმენის დეფიციტია და როდესაც მე უცხო ადამიანს უსმენ, თუ ფსიქოლოგი არ ხარ, იმას რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური არის ეგეც, რომ უვითარდება ისეთი შაბეჭდილება, რომ შენ მისგან რაღაც გინდა, ან რა ავატყუილა რატო უსმენ, ხდები? Და ამიტომ ფსიქოლოგებს მართებთ ახლა ჭკუა, რომ რაღაცნაირად ეს საზოგადოება გამოიყვანოთ, რომ ესენი თუ შვილებს გააჩენენ, მათი შვილები უფრო უარესი დონის იქნებიან ხალხო. ეს საზოგადოება თუ შვილებს გააჩენს და ასეთი საზოგადოებისგან ჩვენ შვილები გვეყოლება, Ana Maria ambobs kalis da katsis megobroba anjera. Ar megobrobashi gulisxoben eseni megobrobas. Damogevida kide. Mitkhari shen las uqerapeli mogdis dediko. Damogevida. Ragatsa gamogevida. Kho. Arapeli gamogevida. Ქალის და კაცის მეგობრობა როგორ არა, მე მჯერა, იმიტომ რომ მე მყავს მამაკაცი მეგობრები, ახლა მაგას ვერ ვიტყვი, რომ ანუ შესაძლებელია იქ განსაცდელები ქონდეთ მამაკაცებს, მაგრამ ამაზეა სამუშაო მთლიანად, რომ ამაზე უნდა ვიმუშაოთ. Ჩვენ ერთმანეთის მეგობრობა უნდა შევძლოთ, თორე ქრისტიანულად როგორ ვიაზროვნებთ,
Christes ar ყავდა მეგობარი ქალები? Როგორ ar ყავდა თან დაყვებოდნენ და ასწავლიდა მათაც. Ეხა ჩვენ რო არ გვეუბნებიან, ეგ იმას ანიშნავს, რომ ar ყავდა. Ამიტომ ქალსა და მამაკაცს უნდა შეეძლოს მეგობრობა, მეგობრებო. Ეგრე არ არის, არ მჯერაზე არ არის. Უნდა შევძლოთ, უნდა შევძლოთ. Ეს არის მიზანი, თორე რა თქმა უნდა, თუ არ დავიჯერებთ, სულ ყოველთვის ეგრე იქნება, რომ ვერ შევძლებთ. Არიციან რომ გათხოვილი ვარ და ძირითადად უწერენ, ეხლა რომ ნახეს ქალი ვარ და ქალის სურათია და წერენ ვიმეგობროთ. Vimegobrot. Mere gathovili khan, zogi magasats mekitkheba. Kho, nu, nu, unda shevdzlot megobroba, tore tu kalma da katsma ari megobra. A qoveltvis problema ikneba sazogadoebas, qoveltvis. Qoveltvis ikneba es mrushoba, qoveltvis ikneba es sizva. Megobroba ramkhela ragatsa aitsit megobrebo, khasa da kats shoris ro. Მეგობრობა შეინარჩუნებ, ეს არის უმაღლესი დონის სულიერება. Იმიტომ რომ ქალსა და კაცს შორის ეს არის პატივისცემა უმაღლესი დონის. Ქალიდან მამაკაცის მიმართ და მამაკაციდან ქალის მიმართ. Მიჯნურობაც მაგას ქვია. Მიჯნური არის სწორედ ის, რომ შენს გრძნობებს ქალის მიმართ რო გაქვს და თუ იცი რომ ის ქალი უკვე თავის პოზიციაზე დგას, ხო? Არც შეიმჩნევ და არც გამოაჩე. Შენთვის მოუვლი ამ სიტუაციას, თუ რომ შეგიყვარდეს, რომ გრძნობა გქონდეს, რომ მიზიდულობა გქონდეს, ათასი რამ რო გქონდეს ამ ქალის მიმართ. Ჩვენ ამ დონეს უნდა მივახციოთ. Აბა ვეფხისტყაოსნით, რატომ ვარიაჟობთ? Მოდი დოკო. Რატომ ვარიაჟობთ? Რომ დაწერა ვიღაცა მერდროს და გვააქვს ეს და გვააქვს. Პრაქტიკაში სად ვიღენებთ? Practicași, aruna gama uihenot, israt squax, me govre, bo. Tu marto unda ecero, se se rogot literaturis, ertetin ședeuri, da, se gadaucet, taubi, da, taubi, da, vikit hot, da, taubi, vart, da, verga, vikot, rahteva, și gnit. Sibrțni sumahle si doni aris, rudesat practicași gadai onțodnas. Ai esari sibrțni sumahle si doni. Sada ახლა ეგ მოსაზრება თუ არ არის უნდა შევქმნათ. Როგორ აბა ვიშდაველოდოთ ვინმე სხვა სხვა თაობა მოვა და ის გააკეთებს? Შენ თუ არ დაიწყე ეხლა აქ ჩვენ თუ არ დავიწყეთ სხვა თაობას ვერ დაველოდებით ხალხო სხვა ის თაობა ჩვენგან სწავლობს. Და ჩვენ რაც ვისწავლეთ ხო ჩვენ რაც ვისწავლეთ ის იმაზე უფრო მეტად უნდა განვითარდეთ. Იმაზე მაღლა უნდა ავიხედოთ, გავიხედოთ, შევიხედოთ, ჩავიხედოთ. Მივიხედოთ და მოვიხედოთ. Ამიტომ ქვია ჩემს YouTube არხს ლიკვიდი დოგმა. Დოგმები რაც ჩვენ ჩაგვიდეს ტვინში, მარტო ეკლესიური კი არა, კაცო, 1000 დოგმა არის კიდე ყოველდღიურობაში რაც გიდევს ტვინში. Უნდა გადახარშო, გადაამუშაო, არის თუ არა ეს ჯანმრთელი. Ხედავი, ჩემი მეუღლე მეუღლემა, რას ლაპარაკობ ესეცო? ბავშვები ხან ბოროტი როგორ იბრძვის? Ხო, ერთი წუთი ბოროტი როგორ იბრძვის? Ბავშვებს დაერია ეს უხილავი რაღაც ძალა, რასაც ახლა მე ვსაუბრობ, ეთქვა ძალიან გავარტყი და წამ ესა ანტიპუნტად ეცემიან ჩემი ბავშვები ტილიან და ჭკუაზე არ არის რაღა მეუბნება ჩემი მეუღლე. Რას ლაპარაკობ ესეცო? Ხვდებით მეგობრებო, რა შეასაქმე? Ჩვენ თუ არ დავიჭირეთ ეს ბოროტი ძალა და უთხრეთ ეხლა მოდი აქ თავს გარტყმევინებ ქვაზე. Გამეცალე აქედან. Მე ეხლა მინდა რომ ვიცხოვრო ღვთისნიერად ვთქვათ, ხო? Არიხედებიან შენს გახედვას სხვანაირად უყურებენ. Ხო და ჩვენ უნდა დავამკვიდროთ ეს. Ჩვენ უნდა, ჩვენ ქალებმა უნდა დავამკვიდროთ. Ჩვენ ქალებმა უნდა დავამკვიდროთ ის, რაც კაცებმა აქამდე ვერ დაამკვიდრეს. Რატო? Იმიტომ რომ ოდითგანვე ეგრე არის. ქალი იყო ძლიერი და დღემდე იცის მამაკაცმა რომ ქალმა უნდა წაიყვანოს საქმე, ხვდებით? Მე ერთი მამაკაცისგან წრიული საუბრები გქონდა ფსიქოლოგთან და ესე წრეზე ვიჩეკეთ.
თავისუფალი საუბრები ესე ქვია. Ასო გიგიასთან არის ესეთი თავისუფალი საუბრები, თუ გსურთ პარასკევობით არის ხოლმე და დაესწრო. მამაკაცმა თქვა ესეთი რაღაც, ახლა სახელ და გვარს არ დავასახელებ. ქალს რომ იყავსო ყველაფერიო, არიჩითო ეგო? ჯერო ქალებმაო? ყველაფერი ქალი აკეთებს გარჩევანსო და ჩვენ ქალებს გჯერა რომ კაცი აკეთებს არჩევანს, ხები არა და უკუღმა არ შეტრიალებულია. ქალებს მიყავთ სიტუაცია და ქალი აკეთებს გარჩევანს საბოლოოდ. იცოდეთ და დარწმუნდით ამაში ქალებო რა, თქვენს თავში დარწმუნდით. მომაცინებთ ხალხო, ხატრული ნაკეთობა. Tu gatinebt, ese igi kargramis vaketebt, imito sicili jamrteloba. Arsebobs sicilis terapiebits. Katastrophe. Das ist eine Katastrophe wirklich. Kho? Zalien Vin, ჩვენი პატრონი ვინ არის? Გიფიქრიეთ ამაზე. ჩვენი პატრონი. ქართველების პატრონი ვინ არის? თქვენ გიფიქრიეთ ამაზე? Ან გასაგებია ღმერთი და ქრისტე, მაგრამ ამ საზოგადოებაში ჩვენი პატრონი ვინმე არის? Აი, დამიწერეთ რა ვინ არის. ჩვენი საზოგადოებისთვის ხალხის პატრონი დღესდღეობით ვინმე არის საქართველოში? Რომელიც აქტიურად არის ჩართული საზოგადოების თვის და არა თავის გაპიარებისთვის, თავის ფოლოვერების მოზიდისთვის, რაღაცა და რაღაცა. ნონა, ძალიან მაგარი პასუხი გამეცი. ჩვენი თავის გარდა არავინ იცოდეთ რა და ქრისტემაც ეს დაგვიბარა. Თქვენ გადაარჩენ თქვენს თავს. სხვას ნუ უყურებთ. Სხვა არავინ არ გადაგარჩენთ. Მე თამარი არ მოვალ და არ გეტყვით, ოი თქვენ რაღა გიყოთ და გადაგარჩინოთ და ჩემი თავი შემოგევლოთ, არ გეტყვით. იცი რატო არ გეტყვით? Ეხლა სხვა დროა მეგობრებო რა. Როდესაც ერთ დროს მეფეები ხალხზე ზრუნავდნენ, დრო შეიცვალა და მერე მეფეებმა რო დაიწყეს უკვე მარტო თავისთავისთვის ზრუნა და ხალხის გამოყენება, აგერ ღმერთი მოვიდა და თქვა: ეხლა დაემშვიდობეთ მეფესო. ხო და აღარა ყავს მეფე? ახლა მეგობრებო, 200 წელიწადი ცნობიერების შესაცვლელად ქართველებს არ ეყოფათ. არ ეყოფათ იმისათვის, რომ თავისი თავის იმედათ იყვნენ. 200 წელიწადი არ კამარა, რომ ადამიანის ფსიქოლოგიაში ეპიგენეტიკურად შეიცვალოს რაიმე სახის ინფორმაცია. ამას ჭირდება 10,000-ობით წლები, რომ ეპიგენეტიკურად შენს სისხლში ინფორმაციამ ჩაწეროს ის, რომ ეხლა მე უკვე ჩემი თავისთვის უნდა ვიზრუნო. სხვა არავინ არ მის. Თუ მოდი რასაც ვიცნობთ ისტორია პირველი საუკუნიდან მე-17 საუკუნემდე მეფე ყავდა. Აი ეს 200 და 300 წელიწადი არაფერში არ გეყოფა, რომ შენ დაიწყო იმ ქვეცნობიერად აზროვნება, რომ შენ შენი თავისთვის შენ ხარ ბატონ პატრონი. ამიტომ ვინმემ თუ არ გითხრათ თქვენ და თქვენ თუ არ მოусმინეთ მას, თქვენ ქვეცნობიერი ვერ დაიწყებს იმის ფიქრს, რომ მე ხარ ჩემი თავის ბატონ პატრონი ვარ. თქვენი ქვეცნობიერი მიჩეულია, რომ თქვენ ყავდათ ბატონ პატრონი და ეს იყო მეფე. Და მეფე რასაც იტყოდა, იმას აკეთებდით. Მე შეიცვალა დრო და ეხლა ვინც რასაც გეტყვით, იმას აკეთებთ. Მაგალითად, თქვენი უფროსი პრეზიდენტი ის და ის. ეს თქვენი ბრალი არ არის. ეს არის ჩვეულებრივად ადამიანური, რომელიც სწავლობს ჩვენი ინფორმაციები, რასაც ჩვენ ვწავლობთ, ჩვენს გენეტიკაში იწერება. Და ჩვენი გენეტიკა მერე თავისთავად გვაწვდის ინტუიციას, თუ რა, სად, როგორ უნდა გავაკეთოთ. Და ჩვენ ახლა ვერ მოგვაწვდის გენეტიკა იმ ინფორმაციას, რომ ჩვენ უნდა ავიღოთ ხმლები ხელში, იცით რატომ? არასდროს არ ქონია ჩვენს ისტორიას ის მომენტი, რომ თავისი თავი დაიცვა თითოეულმა მოქალაქემ. ყოველთვის ყავდა მეფე.
ან მმართველი. ეხლა არის ის დრო, როცა ჩვენვე უნდა ავიღოთ ხელში თითოულმა ჩვენთაგანმა, როგორც ქრისტემ დაგიბარა, შენ თავს შენ გადაარჩენ. ხმალი ხელში. ხმალი ასევე იგულისხმება მარტო ის მეტალური მხარე კი არა, ფიზიკური. ხმა ამოიღო უნდა, ხმალი. ალის ხმა, ანუ შენ და ამოიღო შენი ღვთისნიერი ხმა, რომელიც მოგცა ღმერთმა, ხო? გააქვს ხო ხმა? ენაც გაქვს, პირიც გაქვს. ხო და ამოიღე ხმა. ეს არის შენი ხმალი. ხმა ალის. და თუ შენ არ ამოიღებ ხმალს, ხო? სიკვდილია. როგორი სიკვდილია? ისეთი არაკი არ ჩამოგახრჩობენ. არც თავს მოგაჭრიან და არც ყვერებს დაგაჭრიან. არც თვალებს დაგთხრიან. არა, არა. ნელა ნელა სისხლს გამოგწოვენ და ისე დაგაგდებენ, რომ მერე თავიანთი გამოგონულ ფარმაციასაც თვითონ შემოგათითხნიან და მერე დაგამადლებენ და მოკვდები იმაში, რა ქვია, ფარმაციულ გაჟღენთილობაში. აი ეს ესე მოგკლავენ, თორე სხვანაირად ეხა ის დრო წასულია და ბოროტმაც იცის, რომ უნდა განვითარდეს, რა და ის დრო, როცა თავებს აჭრიდნენ, ახრჩობდნენ, ხელებს აჭრიდნენ, ფეხებს აჭრიდნენ და ასე შემდეგ, აღარ არის, მეგობრებო, ესე თვალნათლი უკვე აღარ მოგკლავენ, არა. ეხლა მოგკლავენ ნელა-ნელა, მოწამვლით. დაგაჯერებენ, რომ მერე ექიმთან უნდა მიხვიდე, ისიც უარეს დაგამატებსეთ და ეგრე მოგკლავენ და გაგანადგურებენ და თან გაერთობიან თვითონ შენს ხარჯზე და მაგრად ისიამოვნებენ. აი ეს ესე დღეს, მეგობრებო, ისინი მუსულმანები და ისინი კი აღარ არიან ჩვენი მტრები. ჩვენი მტრები არიან უკვე ცნობიერებაში ამაღლდა მტერი. ჩვენი მტრები არიან ისინი, ვინც გვატყუებენ. რას გვატყუებენ? ნებისმიერ საკითხში რასიც გატყუებენ, მაგალითად რო გეუბნებიან აც რა კარგია და აც რა არის პირიქით სასიკვდილო, ეგ არის თქვენი მტერი. რო გეუბნებიან, რომ ხორცი ჭამეთ, მოშხამული ხორცი რაც შემოდის საქართველოში და ჯანმრთელობა, ეგ არის თქვენი მტერი. რო გეუბნებიან, რომ რაც შეიძლება მეტი კონზუმირება მოახდინეთ, გამოიყენეთ მეტი ინტერნეტ სივრცე, ეგ არის თქვენი მტერი. 5G რომ დაგიდგეს, ეგ არის თქვენი მტერი. აი ეს შაჰაბასები აღარ არიან, მეგობრებო, ეხლა შაჰაბასებად აღარ მოგოჩვენებიან, აღარ მოვლენ ხმლებით, არამედ მოვლენ უკვე სხვანაირად და ეს ცნობიერება თუ არ გააქვს შენ, სიკვდილია მეთქი გეუბნები, ამიტომ ვერც ხმას ვერ ამოიღებ და ვერც მოიმარჯვებ იმ ხმას. არ იცი როგორ მოიმოქმედო. ხმის ხმარებაც არ იცი, არც ფარის ხმარება არ იცი. და შენ თუ ამის ხმარება არ იცი, მაშინ სიკვდილია. შო პირდაპირ მოდის გირდღავს. აი ახლა თქვენ რო დაგაყენონ მეხუთე საუკუნეში და ფარხმალი დაგაჭერონ ხელში, რამეს გაახერხებთ ტრისინაშე? ხო ვერც მოიქნევთ, კუნთებიც აღარ გაქვთ ხელზე უკვე. ვერც გაიქცევით. ვერც გაიქცევით, ფეხის კუნთებიც დაგიჩრუნდათ. იგივეა. გონების კუნთები როცა დაგიჩრუნდებათ, ანუ აზროვნების უნარი რო აღარ გექნებათ, იგივენაირად მოკლავენ რა. ერთი ხელის მოსმით მოკლავენ, შო? ხომ იმიხვით რაზე ვლაპარაკობ? ანუ ძალიან უცნაურად ხوار ვლაპარაკობ მე. გადატანი ქარაგმულად კი არა და ამომივარდა ეს სიტყვა თავიდან. არც იგავებით არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ გადატანითი მნიშვნელობით. ყველაფერი უნდა გაიაზრო მრავალ ჭრილში. ერთ ჭრილში არა ისე როგორც ვამბობ, იმისი არ იყოს. სვანურად ხორცილი შვილს და სახლს ნიშნავსო. მარტო ეგრე არა. არა. ყველა ჭრილში უნდა გაიაზროთ. სხვადასხვანაირად უნდა გაიაზროთ. გაიაზროთ. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია, ყოჩახ თამიკო. მადლობა. ასე რომ, მეგობრებო, როგორ გითხრათ, ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, რა. ჩვენვე უნდა ავიღოთ ხმალი ხელში. ან ამოვიღოთ ხმა. სხვანაირად რომ ვთქვა, დღესდღეობით ხმალის ხელში აღება აღარ გჭირდება, ხმის ამოღება გჭირდება ეხლა მხოლოდ. ერთად დგომა, რაც კარგად დაშალეს ამ კორონათი.
ერთად დგომა აღარ არის, იმიტომ რომ გაუცხოვდა უკვე ხალხი, შო, ეგ და დათეს ეს კარგად. Ერთმანეთთან გაუცხოვეს, ესეც ერთგვარი კარგად ფსიქოლოგიური სცენარია დადგმული. Რითიც იციან როგორ ადამიანები როგორ დააშორონ ერთმანეთს და სოციალურ ქსელებში ამ TikTok-ით ტვინი უკვე დამოკიდებულება შეუშვეს შიგნით, გახადეს დამოკიდებულები და შანსი არ არის. Აი ახლა შე რო საზოგადოებაში გახვიდე, ყველა თავის ტელეფონში იქნება ჩარგული. Შო, ეგ უკვე კარგად დათესეს კარგად. Შენ შანსი არ არის იმ შენ ჩემ მეუღლეს კითხეთ თუ გინდა. Სამუშაოდ როცა მიდიან, ხო? ვისაც რა დრო მოეხელთება, სულ ტელეფონში არიან ჩაბმული. Da, ეხლა ბავშვები სკოლებშიც უნდათ რომ პირველ კლასში უკვე აგერ ჩემი ბიჭი პირველ კლასშია შეიტანონ ეს ტაბლეტები და იქ ინტეგრირებული გახადონ იმ ტაბლეტებში და მოკლედ ეს ჩვენი ცნობიერი დროის პარვა მიმდინარეობს პირდაპირ აი ამ აი ახლა საიდანაც გელაპარაკები და თქვენ საიდანაც მისმენთ ამ სახის მეშვეობით. Რობოტების მეშვეობით. Რობოტები კი არა და რა ქვიათ ამათ? Რა ქვიათ ამათს? ვიაისნ დიზა ეგ ღეთე. Mobiles Endgerät. Mobilები. ხო მივხვდით, ალბათ მივხვდით რა. Такуше шатули ხარ ცენტრი. Ეხა ჩემი მეუბნება მთელი დღე ჩართული ხარო. ხო და ამაზე მაქვს საუბარი რომ მთელი დღეა ამებს ვუყურებ რამდენი ადამიანი არის დაზიანებული ან გაყიდული. დაზიანებული, გაყიდული და ესე ერთი კვირა გაუძელი და ეხა უკვე ამომასხა მე და შო შანსი არ არის ხალხო. ეს არის დიზასტერი. ბავშვი გამოიყვანეთ სკოლიდან. Მე ვაპირებ მაგას კი. ეხა წერე კითხოს რო ისწავლის ალბათ მე გამოვიყვანო. Სკოლები უკვე საშიში გახდა. Так вот, იცი რა, მათოს სკოლა არა. ყველაფერი არის საშიში. ყველაფერი საშიში გახდა, ხო? ყველაფერი საშიში გახდა. ყველაფერი საშიში გახდა და ყველაფერი საშიში იყო. თავისი დრო, აქ თავისი შიშე. საშიშები, თუ რა ქვია? ყველა დროს თავისი შიშები აქვს. ბავშვი თავად ასწავლეთ რწმენა თავმდაბლობა იმედი უფლის. Მაგრამ სოციალური სფეროც აუცილებელია. ერთხელ მქონდა სიზმარი, ახლა გამახსენდა. აი ზომბირებული ადამიანები რომ მოდიან და რომ უნდა შეგჭამონ რა, ესე და თავდასხმა მქონდა რა, უღოთ ამ ზომბირებულ ადამიანებს ვაჩერებდი რა, ვაჩერებდი როგორ იცი და აი გულზე ხელს ვადებდი რა. ესე იგი გულთან არის საკითხი რა, ყველას აქვს დაზიანებული გული ბავშვობიდან უკვე. აი დამეთანხმებია ფსიქოლოგები რა, რომ დედა უზიანებს ბავშვებს გულს. Umravles შემთხვევაში ახლა რა თქმა უნდა სხვებიც არიან, ბებიები, ბაბუები, მამები და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადად არის დედა დამნაშავე რა. ქართლის დედა ტყუილა არ აკვავს ჩვენ. ქართლის დედა არის მნიშვნელოვანი საკითხი, მეგობრებო. ქართლის დედა. დედა არის ყველაზე უმნიშვნელოვანესი პიროვნება საზოგადოებისთვის. დედა არის ის, რომელიც ქმნის საზოგადოებას. Рцменит. Ити რამდენი რაღაც მინდა რომ გესაუბროთ კიდე. Ну, მოკლედ იქ არსებობს კიდე. Лазаре, დედაენა, мама, ძედა სულიც მინდა ჩვენი ანბანის მიხედვით, ჩვენი ასომთავრულის ხედრულის მიხედვით, როგორი იკითხება
არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამას იკვლევენ, მაგალითად გუშინ ვსაუბრე ბატონ ერთ-ერთ ბატონს მიხეილ ბერიძეს თუ იცნობთ, რომელიც ძალიან საინტერესო დაკვირვებებს ახდენს და რომელმაც ძალიან საინტერესო დაკვირვებები მოახდინა ქართულ ანბანზე, როგორ გააცოცხლა მან ქართული ანბანი, არა მხოლოდ მან, კიდევ ბევრმა სხვა. Ხო და მე რა მინდა გითხრათ, იცით მეგობრებო, ეხლა ჩვენ რო საუბრობდით, გუშინ, ხო? Ai da, ce mi-ți schimici, dar agați-i scageba, rasați mi sau prepota magra, mi-ți armomit genia, mi-ra sa sau prop, scoi biro, sair tot veri geben, hol mi-ra sau prop, rada. Ți armomit genia, ramdenat, gada ce uli cu accent, tu vini, anu azoroneba, da, ehla, ramdenat, cu ce lungă ben kide upro, rați cu așoreps adamianobas. Ხო, ადამიანობას გვაშორებს, იმიტომ რომ თუ არ აზროვნებ, კარგავ ადამიანურ თვისებებს და თუ ადამიანურ თვისებებს კარგავ, გადადიხარ ცხოველურში. ხო და ეხლა ჰაგიოგრაფიასაც ეტაკნენ. ქართული ანბანიდან ხო დაგვინახევრეს თითქმის ეს ანბანი. ენა, წმენა, რას ნიშნავს? წმენაში რატო არის ენა ჩადებული, ხო? აი არ ვიცი რა, ერთი სიტყვით რა, მე ვაკეთებ ახლა პატრიარქის საქმეს, რო იცოდეთ რა, პატრიარქი უნდა ზრუნავდეს ამ ყველაფერზე, რო იცოდეთ, ყველას გეუბნებით რა, პატრიარქი უნდა იყოს პირველი, რომელიც ამ საკითხებზე უნდა ზრუნავდეს, რომ რაც უფრო მეტმა მოსახლემ და მისმა მრევლის წევრებმა, მით უფრო მეტმა უნდა გაიგოს ენის შესახებ, ქართული ენის შესახებ, მაგრამ რა ვქნათ, რომ პატრიარქი არ გყავს ჩვენ ხალხო, არ გყავს ჩვენ პატრიარქი. ნამდვილები ერში, ნამდვილები ბერში, სადა ხართ? აგერ ინტერნეტ სფეროში ვართ. გამოსავალი ინფორმაციული დეფიციტში ვართ, ყველგან სიყალბეა, სად არიან ნამდვილები? Რომ თვალია გეტყვით, გუშინ მქონდა მარი, ჩემი მეუღლე მეუბნებოდა რა, რომ თქვენ რაც ერთადერთი რაც უნაკრათო თქვენ ახლა არის ერთად დგომაო, თქვენ შეიკრიბოთო, ერთი საკრებულო უნდა გახდეთო და თქვენ უნდა გახდეთ ძალაო. ანუ როგორ გითხრა ახლა, მე ვსაუბრობ, იქ ვიღაცა იქ საუბრობს, იქ კიდეზე და დასაცალკევებულები ვართ რა და რელიგიამ პირველი რაც გააკეთა იმისათვის, რომ ძალაუფლება მოეპოვებინა, არის შეკრიბა ხალხი. თავისი მრევლი გაიჩინა, ხვდები? ახლა დღეს როგორც დააჩნონგა იქ რო ხავს დაჩნონგებული ხალხი. მაგრამ ეს როგორ ხდება? დავჯგუფდებით, შევიკრიბებით და დაგვშლიან. ვეღარ ვახერხებთ უკვე, სიკვდილია რა. ჩვენ ახლა როგორ გვდებით, იცი? დაჭრილები და ისინი უკვე მომაკვდავები რო ეუბნებიან, თქვენ ყველაფერი კარგად იქნება, ხო, აი მე გვტკივა, მე ის მტკივა, კვდები, არა უშავს შენ გადაიტან მაგას, ესე რო უძახიან დაჭრილები იქით, აქეთ რო ყრიან რა შორიშორს, შენ გადაიტან, ჩვენ სიკვდილს გადავიტანთ, მოვკვდებით, მაგრამ გავაგრძელებთ ცხოვრებას. ესე გამოგვდის რა, ვინც ახლა ცალცალკე რო საუბრობთ ხოლმე. Smena gada garchens, hor, smena gada marchens, da, ise da, mogti. Is gamogdi, ise kha chven amit rasat saubrot. Chemi saubrebit magaeda. Let's go. Tsavedi megobrebo, kha gisurebt bednier gamophizlebas da რა ვიცი, რაღაცა გადაგვარჩენს რა. თუ არ გადაგვარჩენს, ერთი მაგის ზედა ცვატილე რა. არ რა საჭიროა გადარჩენა, ერთი მაინტერესებს. ან ვიქნებით, ან არ ვიქნებით. ხო ესია რა. დამეთანხმებით ყველა. წავედი.